Mogesal me bitche mu mego prepo, taros arhis tumrepo, taros arhis camum cerepo, ce nu încope vit taros arhis, dar quentis, gaishleba, oșo zentaro, didihani arga gushliat quentis, camishliat quentis, da, tres minda, ce muk tavazot, ase temaze, tkveni ganzoba, rask tavazot, tras girchevt, uprostura, tras girchevt, oșo zentaro, amatuim situația și როგორ მოგცევას, აბა ვნახოთ პირადი საკითხები. Დარჩით ვიდეოს ბოლომდე, როცა ადამიანი, იცით რა არის, როცა ადამიანი გაურკვევლობაშია, იცით, აი როგორ მოვიქცე ხლა ამ შემთხვევაში, არა და ვერავის ვერ ეუბნებით, ვერავის ვერ უმხელთ თქვენს დარდს. Ჩაგეტილი ხართ საკუთარ თავში და ფიქრობთ, როგორ მოვიქცე. Აი სწორედ ახლა ის ადამიანები მიყურებენ დარწმუნებული ვარ და ელოდებით თქვენ, რომ აი სწორედ ოშო ზენტაროსგან მიიღებთ იმ რჩევას, რაც ძალიან გჭირდება თქვენ ახლა. აბა ვნახოთ, როგორი რჩევა იქნება თქვენთვის ოშო ზენტაროსგან. Ესე იგი, პირად საკითხებთან დაკავშირებით, ვისაც პრობლემები გაქვთ პირად საკითხებთან დაკავშირებით, მოდით განვიხილოთ სხვადასხვა სიტუაცია. Როცა ადამიანთან ჰქონდათ ურთიერთობა და ძალიან მალევე გავიდა თქვენგან. აბა ვნახოთ, როგორ ხედავს ამ ურთიერთობას და თქვენ. Პირველი ურთიერთობა, რომელიც ძალიან მალე დამთავრდა. Ვნახოთ. Დასრულება ამოვიდა. Ნახეთ, დასრულება. Სრული ბედნიერებისთვის აკლდა ერთი ფაზლი, ასე ვთქვათ, თქვენს ბედნიერებას აკლდა ერთი ფაზლი და ნუ ვერ დასრულდა რა. Და დასრულდა ისე, რომ, აბა ვნახოთ, რომ რა მოხდა. А ნახეთ, მესამე პიროვნება გამოჩნდა. Მესამე პიროვნება გამოჩნდა და ეს ადამიანი წავიდა იმ მესამე პიროვნებასთან. Ხო, აი რაღაც აი ესეთი სიტუაცია. ეს არის თქვენი ეხლანდელი სულიერი მდგომარეობა, როცა ადამიანი არის ეჭვებში, როცა ადამიანი არის იმედგაცრუებული, როცა ადამიანი არის ოცნებებში, რომ იქნებ დაბრუნდეს ისევ თქვენთან. Ნახოთ, ტრანსფორმაციის პერიოდს გადიხართ, დიდი ცვლილებების პერიოდს გადიხართ. Ეს არის ტრანსფორმაცია, სხვათაშორის მინდა გითხრათ, რომ ესეთი ძალიან სასიამოვნო პროცესი არ არის. Ეს არის მტკივნეული პროცესი. მტკივნეული პროცესები და მთელი ცხოვრება რო გამახსოვრდებათ აი ეს ამბავი. Ნახოთ, საით მიდის ეს ყველაფერი, რას მოგიტანთ. Გაცნობიერებულობა, ნახეთ, დაგაფიქრებთ თქვენი სიტუაცია, ძალიან, ძალიან დაგაფიქრებთ და არა მარტო დაგაფიქრებთ, რაღაცა გზებიც იხსნება თქვენკენ, რაღაცა უფრო წარმატების, მეტი ბედნიერების, თითქოს სამყარო გიგზავნით, რაღაცა ბონუსებს, რაღაც საჩუქარს რომ დაგამშვიდოთ, დაგაწყნაროთ, მაგრამ რა ვუყოთ ამ გამოცდილებას, ეს გამოცდილება წაუცილებელი იყო თქვენთვის, თქვენ უნდა მიგიღოთ ეს გამოცდილება. Ნახოთ, შევხედოთ ახლა თქვენ და ამ გამოცდილების ფონზე როგორ ნაბიჯებს გადადგავთ. Ნახეთ, როგორ ნაბიჯებს გადადგავთ, მეთქი ბახსენი ნაბიჯები და ჩანს კიდევაც ბავში თავის მიამიტური ნაბიჯებით. Ბავში, რომელიც უყურებს სამყაროს და ხედავს ვარდისფერ ფერებში ყველაფერს, თითქოს ძალიან სასიამოვნოს ხედავს ყველაფერს, რომ სამყარო ეს არის სიამოვნება, ბედნიერება და სხვა არაფერი. Სხვას თქვენ ვერაფერს ვერ ხედავდით, ხო? Ეხლა უკვე თქვენთვის ნათელი გახდა ის უარყოფითი და ის ნეგატიური მხარები, რაც ცხოვრებას მოყვება თან. Ეს არის ბუნებრივი ამბავი. აბა ვნახოთ კიდევ შემდეგ, ვნახოთ რეები ჩანს. Აქ ჩანს, ნახეთ, დიდი ბედნიერება, დიდი გასხივოსნება, დიდი გამონათება თქვენ ცხოვრებაში და ეს უკვე ძალიან კარგია, როცა პირად საკითხებში აი ესეთი რაღაცა ხდება და ამის მერე გამონათება ხდება, ამას რა ჯობია იყოს და ეს გამონათება და სულ ბედნიერ გზაზე გევლოთ. Მოდით ვნახოთ ახლა მიმდინარე წელს. მიმდინარე წელს პირად საკითხებში როგორ ხედავთ თქვენ? Მიმდინარე წელს პირად საკითხებში როგორ ხედავთ თქვენ? მიმდინარე საკითხებში ეს არის ძალიან კარგი რაღაცა, თქვენ ჩანხართ აქ გაყოჩაღებული, იცით როგორი, რომ აი როცა ადამიანს რაღაცა შემთხვევა, ცუდი რაღაცა და ნუ რაღაცა პერიოდი კი არის რაღაც ესე ჩაკეტილი ფიქრებში, არის ფიქრებში ჩაკეტილი და ფიქრობს რა გააკეთოს, როგორ მოიქცეს, როგორ მოიქცეს, თითქოს არავითარი იდეა არ ჩანს, არ საიდან დახმარება არ არის,
მაგრამ რაღაცნაირად მშვიდდებით, რაღაცნაირად მობილიზაციას ვახდენთ და ამუშავდება ერთხელაც იქნებით ჩვენ ერთდილით ამუშავდება ეს რაღაც საკუთარი თავის გადარჩენის ინსტინქტები და აი სწორედ ეს ის ინსტინქტია, როცა გამოხეთქავს აი ამ ლოდებში, ამ ქვებში, აი ეს ჩარგული, ეს თესლი, ყვავილის თესლი და გამოდის გარეთ. Gamodis garet, მიიხედავს, მოიხედავს და დაინახავს, რომ ის ისევ აგრძელებს ცხოვრებას. Ისევ გრძელდება ცხოვრება, გესმით და კიდევ შეგახსენებ, რომ ჩვენ ვართ ჩვენი ცხოვრების სცენარისტები. Თქვენ გეძლევათ შანსი, რომ თავიდან დაიწყოთ ცხოვრება. Ამისი შანსი ადამიანს ყველა ასაკში აქვს, ყველა ასაკში და არასოდეს არ არის გვიან, რომ ახლებურად დავიწყოთ ცხოვრება. Არ უნდა დაიბნეთ, რაც თავარია, არ უნდა შეგეშინდეთ და არ უნდა დაიბნეთ. Ნახოთ აბა თქვენი მომავალი. თქვენი მომავალი ვნახოთ, ჩემო კარგო, თქვენი მომავალი. Სრული ზეიმი. Ნახეთ, როგორი ზეიმი გაქვთ, ჩემო კარგო და ღმერთმა სულაც ასეთი საზეიმო ცხოვრება მოგცეთ. Ნახეთ თქვენთან ერთად, კიდევ ვიღაცები ხარობენ, ალბათ ეს გულშემატკივრები, ოჯახის წევრები, მოკლედ მარტო თქვენ არ ხართ. Მოკლედ სამყაროს თქვენთან არის, სამყაროს უხარია თქვენთან ერთად ყოფნა, თქვენი გადარჩენა მშვიდობიანად აი ამ სიტუაციიდან, რა სიტუაციაც გადაგხდათ თავს. Მოკლედ აი ესეთი ამბები. Აბა ახლა ვნახოთ სხვა მიმართულებით, სხვა კარიერა, ბიზნესი, სამსახური, შემოსავალი ხო გინდათ ხო? Გარდა იმისა, რომ პირად ცხოვრებაში ვართ ჩაბმულები ჩვენ ადამიანები, სიყვარული და ურთიერთობები, ჩვენ გვჭირდება ფინანსები, ჩვენ გვჭირდება ჩაცმა, დახურვა და ვნახოთ აბა ეს სფერო როგორ ჩანს თქვენთან მიმართებაში. Როგორ ჩანს თქვენთან მიმართებაში ეს სფერო ფინანსური საკითხები. Ნახოთ, ეს რა არის? Აჰა. Ნახეთ, კიდევ მოყვებათ თქვენ აი ეს სიტუაცია, კიდევ მოყვებათ ემოციები, რომელიც პირდაპირ აისახება თქვენს ფინანსებზე დაც. Არ ვიცი, მე თქვენ და თქვენი პარტნიორი ერთ სამსახურში იყავით, თქვენი კომპანიონი იყო თუ ვინ იყო, არ ვიცი, მოკლედ შეიძლება ეს ერთი ოჯახიც იყო. არ ვიცი ნამდვილად. Ხო, ну ილუზიის მიღვა. Თქვენ კიდევ რაღაცა მოყვებათ ეს ილუზიები, რომ თითქოს ბოლომდე ვერ გამოსულ ხართ აი იმ რაღაცა მარწუხებიდან, ფიქრების წარსულის მარწუხებიდან, მაგრამ ყველაფერი ჩაივლის, ჩემო კარგო და აი აქ მიყურებს აი ეს არკანი, ღვთისმადლი. ღვთისმადლი, შეიძლება ითქოს, რომ აი ეხლა თქვენ არაფრის კეთების ის არ გაქვთ, რა ქვია, აზრი. Რომ რაღაცა მოიფიქროთ, რაღაცა კრეატიული იდეა გქონდეთ, ამისი ხალისი სადა გაქვთ თქვენ და ამიტომ ღვთისმადლი მოდის, თითქოს რაღაცა გამზადებული რაღაცა პატერნი მოდის თქვენთვის, რომ აი გთავაზობთ სამყარო, რომ შენ თვითონ ვერაფერს ვერ ფიქრო, მაგრამ აი ეს გამოიყენე და აი ასეთი რაღაცა დახმარება იქნება თქვენთვის, აი ესეთი წახმარება იქნება თქვენთვის სამყაროდან, რომ აი ეს გამოიყენე. Შენ ვიღაცის ხელით იქნება ეს დახმარება და ჩათვალეთ, რომ ეს ვიღაცა ან ეს რაღაცა სიტუაცია არის სამყაროდან დახმარება. Მადლობა უთხარით სამყაროს, მოკიდეთ ხელი აი ამ რაღაცა დახმარებას და აწარმოეთ ახალი საქმე. Ან გამოიყენეთ, რა ვიცი, შეიძლება ფინანსები იყოს, შეიძლება რაღაცა საქმიანობა იყოს, რაღაცა სამსახური გამოგიჩინოთ ვინმე. Ხო, აი ეს რაღაც ადამიანს გიგზავნით, გესმით სამყარო ან რაღაც სიტუაციას. Მოკლედ, ასეთი სიტუაცია ჩანს თქვენკენ, გამონათება, წარმატება და სად არის ის, ხო, სამიანის ის რო იყო, გოგონები რო ცეკვავდნენ, ისიც ძალიან კარგი არკანი იყო. Და მოდით ახლა ამოვიღოთ სამი არკანი, საბოლოო პასუხი. როგორ ხედავთ თქვენ? ოშოძენ ტაროსგან რა გელოდებათ, ნახოთ და როგორ უნდა მოიქცეთ მომავალში? რჩევა ტაროსგან. რჩევა ტაროსგან. Რა თქმა უნდა, დუმილი სიბრძნეა ეს დუმილი. აგრეთვე მედიტაციები, ფიქრი, გადაფასება,
გადაფასება თქვენი ნაბიჯების გადახედვა, რა მოგიტანათ ამ წარსულმა, უნდა დაფიქრდეთ რა მოგიტანათ, რა დაგრჩათ, რა წაგართვათ, რითი დაგაზარალათ და რითი გაიმარჯვეთ, გესმით? აი ესენი უნდა გააცნობიეროთ ეს ყველაფერი. Და თქვენ რომ დღეს გამარჯვებული ხართ, ეს არის თქვენი დამსახურება, შეიძლება თქვენ ფიქრობდეთ რომ ის სიტუაცია გამარჯვებული, მაგრამ ის სიტუაცია საჭირო იყო იმისათვის, რომ თქვენ გაძლიერებული ყავით. Ამიტომ მე ვიტყოდი, რომ ადამიანი ყველანაირი განსაცდელიდან უბრალოდ გამარჯვებული გამოდის. ეს ესეა. გამარჯვებული გამოდიხართ, რატომ იცით? Იმიტომ, რომ თქვენ ხართ უკვე გაძლიერებული, დაჭკვიანებული, დაბრძენებული, თქვენ ადვილად ვეღარ მოგატყუებენ. თქვენ ადვილად უკვე ვეღარ გაგაცუცურაკებენ. თქვენ იქნებით გაძლიერებული და მორალურად მტკიცე. Ai nahet moralurat mtkice. Tkven ekhla ubraut khanakhan gagaxsendebat kholme tkveni ais tsarsuli da nahet kidev ra chans ai. Ai ra chans. Tkven chankhart ogots gagvidzebuli adamiani. Akhali khedva. Ai nahet tseria kidevats. Akhali khedva. Es ai arkani akhali khedva, rotsa adamiani akhleburat ახლებურად დაინახავს ყველაფერს, ვიდრე ადრე ხედავდა. Ასე ვთქვათ, გამოღვიძებული ადამიანი, აქამდე თქვენ იმყოფებოდით ძილღვეძილში. Რაც ხდებოდა, იმას თქვენ ვერ აცნობიერებდით, მაგრამ ეხლა უკვე სხვა თვალზე უყურებთ ყველაფერს. Ეხლა უკვე თქვენ აცნობიერებთ თითოეულ დღეს, თითოეულ მოვლენას, თითოეულ სიტუაციას, თითოეულ ადამიანს, რა უნდა თქვენგან, რა სურს თქვენგან და ასე შემდეგ. თქვენ უკვე ასე ადვილად ვეღარ მოგატყუებენ. Მოკლედ, აი ესეთი სიტუაცია თქვენკენ შემოკარგო. Რაც არ კლავს, ის გვაძლიერებს. Აი ზუსტად აი ეს არის ამ სიტუაციასთან დაკავშირებით, რისი თქმაც მინდოდა. Დიდი მადლობა, რომ იყავით ჩემთან ერთად. Ჩვენ ვისაუბრეთ ადამიანზე, ადამიანებზე, რომლებიც აი რაღაცა განსაცდელი გამოიარეს, ხლა უკვე არიან დამშვიდებულები, გაწონასწორებულები და გამარჯვებულები საკუთარ თავზე, საკუთარ ვნებებზე, საკუთარ შეცდომებზე. ეს უკვე ძალიან კარგია. Დიდი მადლობა, რომ იყავით ჩემთან ერთად. Შეაფასეთ ვიდეო, გამოხატეთ თქვენი მადლიერება, ვიდეოს გმოთ დაალაიქეთ. Თითოეულ თქვენი მოწონება უნიშნულოვანესია ჩემთვის, თქვენთვის, ტაროსთვის და ტაროსარხის წარმატება განვითარებისთვის. Რაც შეეხება მათ, ვისაც მოგესურვებათ პერსონალურად ტაროს გაშლა, შეგიძლიათ დამირეკოთ 599-577-343. ვიმეორებ 599-577-343. WhatsApp-ში, Viber-ში, Messenger-ში, Skype-ში, Telegram-ში შეგიძლიათ დამირეკოთ, დამიმესიჯოთ, დავთქვათ დროს, საათი და თქვენთვის გავშალოთ ტარო თქვენსავე შეკითხვებზე. თქვენივე ჩართულობით ამ ინფორმაციით თქვენ იქნებით გაფრთხილებული, ანუ შეიარაღებული. Მინდა გესურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება, კარგად ყოფნა და ღვთისმშეწევნა ქონოდეთ. მომავალ შეხვედრამდე.